Cerība, mīciet, mīciet! Universitēts jūs caulovi, mēs ame kursa gadavot iekļa ekologijas fakultātes. Tad es atmaudu ahlus arī reālūrēt, čemī mohalīs jaubrīvi sakmienuba im spēros tā nesacinās caulovi. Tumca, ekļa mongi xanēbāt kolaferi online arīstā, čem tu esi zāmnišnilovani arī rāgacās praktikulu da suakētavda da im spēros tā nomēļus mā interesēbs tā. Xiblovs praktikuli reālūri šakrabāts kronēs tā esat zāna dāmihmāra. Mariami 14 წლის იყო, როდესაც პირველად ზოოპარკის საგანმანათლებლო კლუბს შეუერთდა, სადაც ცხოველებზე მრავალფეროვან ინფორმაციას იღებდა. 18 წლიდან ზოოპარკის მოხალისია. ქვეწარმავლებზე ზრუნვა და მათი მოვლაკი მისთვის ყველაზე საინტერესო და სასიამოვნო აღმოჩნდა. მოდივარ ხოლმე, მსუფთავებ ტერარიუმებს, ალს ვუცვლი, ქვეწარმავლები ყოველდღე არ ჭამენ და კვირაში ერთხელ თუ არიან საჭმელები, მოდივარ და კვირაში ერთხელ ვაჭმევ. მნიშვნელოვანია თუ გველმა ან სხვა ქვეწარმავალმა უნდა გამოიცვალოს კანი, რომ ნოტიო ნესტიანი გარემო ქონდეს. ამიტომ ხშირად დალაგებასთან ერთად, რა თქმა უნდა, ვუნამავთ ხოლმე ტერარიუმებს და შემდეგ კანს რო გამოიცვლენ, იმ კანსაც ვიღებთ, რომ ხელი არ შეუშალოს მოკლედ თავის ყოველდღიურ ცხოვრებაში, ცოცვაში. მარიამისთვის მოხალისეობა სწავლაში ხელი არ შეუშლია პირიქით. ამ სახის აქტივობა მას ახალი მეგობრები შესძინა. ბევრად უფრო საინტერესო სახალისო გახადა მოხალისეობა ჩემი ცხოვრება. ვფიქრობ, რომ ყველამ უნდა ცადოს, რომ იმ სფეროში, რომელიც აინტერესებთ, იმოხალისეონ და დარწმუნებულია, ძალიან გაუფერადებს ყველას ეს ცხოვრებას. ჩამარება ყოველთვის ოცნება იყო ჩემთვის, ისევე როგორც ალბათ სხვა ყველა მუსიკოსისთვის. და რაც დრო გადის, მით უფრო და უფრო მიყვარდება ეს ინსტრუმენტი, იმიტომ რომ რაღაც განსხვავებული არის თავისი ჟღერადობით და აქვს ძალიან ახლო კონტაქტი აი პიროვნულ მესთან. გელაპარაკება ესე რომ თქვა ინსტრუმენტი. წელი არაც ბექა ვალტორნაზე უკრავს და საკმაოდ აქტიური მუსიკალური ცხოვრება აქვს. რეპეტიციები დილიდან საღამომდე უტარდება, თუმცა რეპეტიციების შუალედში სურგზე იკიდებს ჩანთას, ჩდება მოპედზე და მისი პროფესიისგან აბსოლუტურად განსხვავებულ საქმიანობას, კურიერად მუშაობას იწყებს. ერთ-ერთი ყველაზე დადებითი მხარე რაც აქვს კურიერობას, მინდა შევეხო, რომ არის ხალხთან კომუნიკაცია, რაც ალბათ დამეთანხმება ყველა, რომ ყველაზე მეტად გჭირდება. პანდემიის პერიოდმა ცოტა არ იყოს ჩაკეტ ადამიანები და ეს გამოსავალი ყველაზე იდეალური აღმოჩნდა ჩემთვის. სხვადასხვა პროფესიით ცხოვრება ბექასთვის გამოწვევაა. თუკი შეიძლება იყოს მუსიკაში რეალურად იმდენი მოგება, რომ თქვენც არ დარჩეს დრო იმისთვის და არც მოუნდეს, უბრალოდ არ გაიხედოს სხვა შემოსავლის წყაროსკენ, მუსიკოსისთვის იქნებოდა თავისი ეს ადგილსამყოფელი იდილია. აქ არ არის მარტო კურიერობაზე საუბარი. საჭირო აღარ იქნებოდა სტუდენტს დაეწყო რადიკალურად სხვა ზომების მიღება, რომ ქონდა სხვა შემოსავლის წყარო. ვიზუალური ხელოვნებისა და დიზაინის პროგრამის 20 წლის სტუდენტი, რომელიც არქიტექტურის მიმართულებით სწავლობს, უკვე 8 თვეა რაც თავისი ბიზნესითაა დაკავებული და ხელნაკეთ სამკაულებს ქმნის. გამიშთა სურვილი, რომ შემექმნა რაღაც ჩემი. არა მხოლოდ ფინანსური მხარე მაინტერესებდა მისი და როდესაც ზოგადად ხელოვნებას ან რაიმეს მქმნი რაც შენი არის, ნაკლებად გაინტერესებს მისი ფინანსური მხარე. ეს იყო ის, რისი გაკეთებაც ძალიან მინდოდა და მართლა გამემართლა იმაში, რომ ხალხს ასე თუ ისე მოეწონა ჩემი შექმნილი ნიმუშები. სწავლის დატვირთული რეჟიმისა და ბევრი შეკვეთის გამო ხშირად მარიამს უნივერსიტეტის სტუდიაში თავისი ნივთების მიტანა და სამკაულების იქ დამზადება უწევს. რისი გაკეთებაც გსურს, იმას აკეთებ. მომაქვს ხოლმე ჩემი კინები, ჩემი ბუნებრივი ქვები, ჩემი საყურეები და აქაც ვაკეთებ ხოლმე და აქედანაც ვცდილობ ხოლმე რომ გავაგზავნო შეკვეთები.
Ხელოვანს სჯერა, რომ იმ დაბრკოლებების მიუხედავად, რომლებსაც სტუდენტები ყოველდღიურ ცხოვრებაში აწყდებიან, თავდაუზოგავი შრომა და მონდომება მათ მიზნის მიღწევაში აუცილებლად დაეხმარება.